ნახოთ, რას გვეუბნება ამოცანის პირობა და შევეცადოთ და ამოხსნათ ეს ამოცანა. ესე იგი, ალისასა და ბილს შორის 100 მეტრია. ბილსა და ჩელსის შორის კი 300 მეტრი. სამივე ერთ ხაზზე დგას და აღმოსავლეთით იყურება. მოდი სანამ ახლა გავაგრძელებთ ამ პირობას, ჯერ რაც გავიგეთ, ის ვიზუალურადაც რამდენად გადმოვცეთ. მოდი ესე მოვიქცევი. პირველი ასოების მიხედვით გავაკეთებ აღნიშვნებს. ოღონდ ჩს მაგივრად უბრალოდ სის დავწერ. ანუ გვექნება აქ თქვათ ალისა. შემდეგ მისგან 100 მეტრში არის ბილი. და შემდეგ ბილისგან 300 მეტრში არის ჩელსი. მეტნაკლებად რეალისტურია. ასე რატო დავხაზე? იმიტომ დავხაზე ასე, რომ გვეუბნებიან, რომ სამივე ერთ ხაზზე დგას. და ამასთან ერთად ვიცით, რომ სამივე იყურება აღმოსავლეთით, ანუ თქვათ ჩვენგან მარჯვნივ. იყურება სამივე. კარგი, ახლა შეგვიძლია განვაგრძოთ შვიდად. ესე იგი, ისინი მოძრაობას მუდმივი სიჩქარებით იწყებენ. ესე იგი, სამივეს აქვს მუდმივი სიჩქარე, მაგრამ არ ვიცით ეს სიჩქარები როგორია. ცხადია, არ ნიშნავს, რომ ერთ და იგივე იქნება. 6 წუთში ალისა უსწრებს ბილს. კიდევ 6 წუთში კი ის უსწრებს ჩელსისაც. აი მართლაც არ არის თანაბარი. ესე იგი, 6 წუთი რომ გავიდა, ანუ ახლა რაღაც დაშორება არსებობს ალისასა და ბილს შორის. 6 წუთის შემდეგ ისინი ერთსა და იმავე წერტილში აღმოჩნდნენ, თქვა სადღაც აქ. და შემდეგ უკვე ალისამ გაასწრო ბილს. რატომ? იმიტომ რომ სამივე მუდმივი სიჩქარით მოძრაობს, ანუ მათი სიჩქარები არ იცვლება და ცხადია ესე იგი, რადგან ალისა დაეწია ბილს, ალისას მეტი სიჩქარე აქვს. მოდი ვარემ აქვე. სიჩქარეებს აღნიშნავ. აი ესე. ეს იყოს ალისას სიჩქარე. ეს იყოს ბილის სიჩქარე და ეს იყოს ჩელსის სიჩქარე. მე მგონი ლოგიკურია. ABC. ესე იგი, ვიცით რომ 6 წუთში ალისა დაეწია ბილს და კიდევ 6 წუთში, ანუ ჯამში 12 წუთში ის დაეწია ჩელსისაც. და ახლა გვეკითხებიან, რამდენი წუთი დასჭირდება ბილს ჩელსისთვის გასასწრებად. ესე იგი, გამოდის რომ თურმე ბილსაც გაუსწრია ჩელსისთვის, ანუ მეტი სიჩქარე ჰქონია. მოდი ახლა რაც ვიცით, რაც გავიგეთ ამ პირობიდან, რამენად გამოვიყენოთ და შევადგინოთ განტოლებები. Ну, სულთავიდან რას გვეუბნებიან? გვეუბნებიან, რომ სულთავიდან რა, ანუ უკვე სიჩქარეებზე რაც არის ინფორმაცია, გვეუბნებიან, რომ 6 წუთში ალისა უსწრებს ბილს. ესე იგი, რა მანძილი გაიარა ალისამ 6 წუთში? ამის დაწერა ძალიან მარტივია. 6 წუთი უნდა გავამრავლოთ ალისას სიჩქარეზე, ხო? რატომ? იმიტომ, რომ მანძილი უდრის სიჩქარისა და დროის ნამრავლს. ლოგიკურია. ესე იგი, 6 წუთში რაღაც მანძილი გაიარა ალისამ. ეს არის მანძილი და ეს მანძილი არის იგივე, რაც ბილის გავლილ მანძილს, 6 წუთში ბილის გავლილ მანძილს დამატებული მათ შორის დაშორება. რატომ? იმიტომ რომ ალისას და ბილს ერთ ადგილას აღმოჩნდნენ 6 წუთის შემდეგ. ესე იგი, განტოლება იქნება ასეთი. 6 წუთი გამრავლებული ალისას სიჩქარეზე არის იგივე, რაც 100-ს, ანუ მათ შორის მანძილს დამატებული 6 წუთი გამრავლებული ბილის სიჩქარეზე. მოდი ვარემ აქ დავწერ, რომ ეს არის 100 და ეს არის 300. ამათ შორის 100 მეტრი იყო თავიდან, ამათ შორის 300. კარგი, ეს არის პირველი განტოლება. მეორე განტოლება იქნება ზუსტად ანალოგიურად დაწერილი. ვიცით რომ კიდევ 6 წუთში, ანუ ჯამში 12 წუთში ალისა დაეწია ჩელსის. ესე იგი, 12 წუთში, მოდი სხვა ფერს ავიღებ, 12 წუთში ალისამ გაიარა რაღაცა მანძილი და ეს არის იგივე რაც ალისასა და ჩელსის შორის დაშორებას. დამატებული 12 წუთში გავლილი მანძილი ჩელსის მიერ. რატომ? იმიტომ რომ ისინი აღმოჩნდნენ ერთ წერტილში 12 წუთში. და ახლა გვეკითხებიან, რამდენი წუთი დასჭირდება ბილს ჩელსისთვის გასასწრებად. ესე იგი, როგორც ჩანს, უნდა დავწეროთ ზუსტად ანალოგიური განტოლება, ოღონდ ამჯერად დრო არ გვეცოდინება. ანუ ფაქტობრივად უნდა დავწეროთ, რომ რაღაც უცნობ ტედროში ბილი გაივლის აი ამ მანძილს და ეს მანძილი იქნება იგივე, რაც ბილსა და ჩელსის შორის დაშორებას, ანუ 300 დამატებული ისევ ამ უცნობ დროში გავლილი მანძილი ოღონდ ჩელსის მიერ. მე მგონი ყველაფერი ლოგიკურია. გვაქვს განტოლებათა სისტემა და შეგვიძლია შევდგეთ ამოხსნას. რადგან გვეკითხებიან რა დრო ან რამდენი წუთი დასჭირდება ბილსო, ესე იგი ტე გვაინტერესებს, ხო? ამიტომ მოდი პირველ რიგსაც გავაკეთებ, ეს არის რომ გამოყოფთ ეს, ანუ ეს ცალკე გამოვსახავ. ამ განტოლებას აღარ გადავწერ, პირდაპირ მოქმედებას ჩავატარებ და ისე გადავწერ ამ განტოლებას. კერძოდ რას ვიზამ? მოდი ჯერ ტეებიანი წევრები მოვაქციოთ ერთ მხარეს. თქვათ, ორივე მხარეს გამოვაკლოთ აი ეს წევრი. ანუ ორივე მხარეს გამოვაკლოთ ტე ჯერ ვეცემ. მაშინ მარცხენა მხარეს გვექნება ტე გამრავლებული ვბ-ზე მინუს ტე გამრავლებული ვც-ზე, ხო? ამას გამოვაკლდა ეს სიდიდე. აქეთ ამ მხარესაც გამოვაკლოთ, რომ ტოლობა არ შეიცვალოს,
არ დაიღოს, მაშინ აქეთ გვექნება მხოლოდ 300. რატომ? იმიტომ რომ TGRVC - TGRVC არის 0. კარგი, ახლა მოდი T გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ. გვექნება T გამრავლებული V, B სა და VC-ს სხვაობაზე არის 300-ის ტოლი. ყველაფერი ლოგიკურია და. ახლა მოდი T საბოლოოდ გამოვყოთ. ეს იქნება რა? ორი მხარე უნდა გავყოთ აი ამ სხვაობაზე. მაშინ აქეთ მხარეს უბრალოდ T დაგვრჩება, იმიტომ რომ ეს სხვაობა გაბათილდება და გვექნება T უდრის 300 გაყოფილი აი ამ სხვაობაზე. ანუ VB-ს მინუს VC-ს. კარგი. ესე იგი T უკვე გამოვყავით. ახლა შემდეგი ნაბიჯრასაც გავაკეთებთ, იქნება რა? VB არ ვიცით, არც VC ვიცით. მოდი, გამოვსახოთ ორივე აი ამ განტოლებებიდან და შეიძლება რაღაცა მოხდეს. ну, цхадия, ორივე ვიათი უნდა გამოსახოთ. მაგრამ შესაძლოა მათ სხვაობაში ვა გაქრეს უბრალოდ და მივიღოთ ჩვეულებრივი რიცხვითი მნიშვნელობა. ამიტომ მოდი მივუყვეთ ახლა პირველ განტოლებას. გვაქვს აი ეს. იმისთვის რომ ვბ გამოვსახოთ, ორივე მხარეს ჯერ გამოვაკლოთ 100, მაშინ გვექნება რომ 6 გამრავლებული ვბ-ზე არის იგივე რაც 6 ჯერ ვას - 100. ახლა ორივე მხარე გავყოთ 6-ზე, გვექნება ვბ უდრის 6-ი 6-ია გაყოფილი 6-ზე არის უბრალოდ ვა. ამას მინუს 100 გაყოფილი 6-ზე. 100 გაყოფილი 6-ზე. ვბ გამოვსახეთ. ახლა მოდი მივხედოთ ვც-ს. ვც-საც ანალოგიური შემთხვევა აქვს. ისე ორივე მხარეს გამოვაკლოთ მოდი 400, იმიტომ რომ მარტო ვც დაგვრჩეს ერთ მხარეს. გვექნება რომ 12 ჯერ ვც არის 12 ჯერ ვას - 400. ახლა ორი მხარე გავყოთ 12-ზე, რომ მარტო VC დაგვრჩეს. VC არის 12 გაყოფილი 12-ზე 1-ია, ამიტომ უბრალოდ ვა დარჩება - 400 გაყოფილი 12-ზე. ჩვენი ახლა მოდი ცოტა ქვემოთ ჩავწე ამას. ეს ჯობია. და ახლა მოდი დავწეროთ საბოლოო გამოსახულება. ესე იგი, გამოსახულება იქნება როგორი? აქ ვიწერია რომ T უდრის აი ამას. ნუ გადავწეროთ ესე. იქნება 300. მე მგონი ცოტა უფრო დიდი ძილის ხაზი გვინდა. მოდი ჩავსვათ VB-ს მნიშვნელობა. VB-ს მნიშვნელობა არის VA-ს აი აქედან ვიღებ - 100 - 6-ი. 100 - 6-ი ბარემ მოდი გავამარტიოთ, იქნება რამდენი? 100 და 6 ორივე იყოფა 2-ზე, ამიტომ ზემოთ გვექნება 50, ქვემოთ გვექნება 3. ესე იგი VA-ს - 50 - 3. ეხლა მოდი VC-ს ადგილასაც ჩავსვათ თავისი მნიშვნელობა. გავითვალისწინებთ რომ წინ მინუსია, ამიტომ VC რასაც უდრის, ხო, თითოეულ წევრს შეეცვლება ნიშანი. ესე იგი გვექნება მინუს VC რა არის? არის VA-ს - 400 გაყოფილი 12-ზე. VA აქ დადებითი, ამიტომ აქ გვექნება მინუს VA ჩვეულებრივად. და ამას პლუს, იმიტომ რომ აქ მინუსია, აქ მინუსია, ესე იგი პლუსი გვექნება. რამდენი? 400 გაყოფილი 12-ზე რა იქნება? 400 4-ზე იყოფა, 12 4-ზე იყოფა. გავყოთ ორივე, მაშინ 4-ზე. ზემოთ გვექნება 100. ქვემოთ გვექნება 12 გაყოფილი 4-ზე, ანუ 3. ესე იგი 100 - 13. 100 - 13. მოდი მას ცოტა დავამსგავსებ უფრო 100. რა დაგვრჩა? ქვემოთ გვაქვს ესეთი სხვაობა. სხვაობაც აღარა უკვე რაღაც წევრებია. VA და -VA, ესენი ცხადია ერთმანეთს აბათილებენ, ანუ აღარ გვაქვს. გვაქვს მხოლოდ ასეთი რაღაც. 300 გაყოფილი -50 - 13 +100 - 13. ეს რის ტოლია? -50 - 13 +100 - 13. -50 რაღაცა +100 რაღაცა. ეს არის ისევ 50 რაღაცა, ანუ 50 - 13. ესე იგი გვაქვს 300 გაყოფილი 50 - 13. ნუ ესეც წილადის ჩანაწერია, არაფრის შეგეშინდეთ. შემეძლო უბრალოდ ჩვეულებრივი წილადივით დამეწერო, მაგრამ ასე უკეთესია მე მგონი ვიზუალურად. და მოდი ახლა ერთიც გავამარტიოთ. 300 გაყოფილი რაღაც წილადზე რა არის? ეს არის რამე ზოგადად გაყოფილი რაღაც წილადზე რა არის? ეს არის ეს რამე გამრავლებული ამ წილადის შებრუნებულზე. ანუ აქ გვექნება 300 გამრავლებული 3/50-ზე. ეს რა იქნება? 300-ით და 50-ით ორივე 50-ზე იყოფა. ან თუ უფრო მარტივად გინდათ, ორივე იყოფა ჯერ 10-ზე, ამიტომ ნულები მოვაშოროთ და შემდეგ აღმოაჩენთ რომ 30 იყოფა 5-ზე. ესე იგი გამოიწვით რომ ქვემოთ არაფერი დაგვრჩება და ზემოთ დაგვრჩება უბრალოდ 6. ანუ გვექნება 6 გამრავლებული 3-ზე. ანუ გვექნება 18. ესე იგი მივიღეთ რომ T უდრის 18-ს. ანუ რა დროში დაეწევა ბილი ჩელსის? ბილი ჩელსის დაეწევა 18 წუთში.